სტუდფესტი 2025 საქართველოს განათლების მინისტრი სტუდენტური ფესტივალის ფარგლებში გამართულ სპორტულ ტურნირებს დაესწრო. ღონისძიებაში 30-ზე მეტი უნივერსიტეტის სტუდენტებმა მიიღეს მონაწილეობა. ფესტივალი, რომელიც 6 თვის განმავლობაში გაგრძელდება, უნივერსიტეტებს შორის სპორტული ტურნირების ჩატარებას გულისხმობს. ასევე გაიმართება კულტურული, საგანმანათლებლო და მოხალისეობრივი აქტივობები. სტუდფესტში მონაწილეობა უმაღლესი და პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებების სტუდენტებს შეუძლიათ. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აქ შეკრებილი ამ არაჩვეულებრივ გარემოში მოსული სტუდენტები, როგორ გულშემატკივრებენ საკუთარ უნივერსიტეტებს, ეს დღე დარწმუნებული ვარ მათთვის იქნება დაუვიწყარი. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ არის საოცარი ატმოსფერო დღეს. ამდენი ახალგაზრდა შეკრებილი ერთად აღნიშნავს ესეთ მაგარ ღონისძიებას. და მინდა მადლობა უთხრა ამ ღონისძიების ფესტივალის ორგანიზატორებს თითოეულ მათგანს ამ მაგარი დღისთვის და ბავშვებს მინდა წარმატებები უსურვო სტუდენტებს. 10-ზე მეტ პარალელურ სპორტში მიმდინარეობს შეჯიბრებები, განსაკუთრებით ლამაზი იყო სტუდენტების და გულშემატკივრების შემოსვლა აღნიშნულ ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ახალგაზრდობის სააგენტო, განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტრო კვლავაც გააგრძელებს ახალგაზრდებისთვის ესეთი ლამაზი ღონისძიებების ორგანიზებას. დღემდე 9 სახეობიდან ყველაში აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას და საერთო გამარჯვებაში, რა თქმა უნდა, ველოდებით, რომ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი წელსაც საუკეთესო უნივერსიტეტი გახდა.